მოგესალმებით, მე ვარ ნინო კვერნაძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტის მაგისტრატურის სტუდენტი. ვახსენებ ჩვენი ვიდეო ლექციების თემას, ვიდეო ლექციების კურს თემაზე, მემკვიდრეობის სამართალზე. წინა ლექციაზე ჩვენ ვისაუბრეთ კრედიტორთა ინტერესების დაკმაყოფილებაზე მემკვიდრეთა მიერ. დღეს კი ვისაუბრეთ შევახებით ისეთ ინსტიტუტებს, როგორიც არის სამკვიდროს დაცვა და სამკვიდრო მოწმობა. თავდაპირველად კი გავიხსენოთ ზოგადად სამკვიდრო მოწმობის, ზოგადად სამკვიდროს ინსტიტუტი და ვთქვათ, რომ სამკვიდრო შედგება იმ აქტივისა და პასივებისაგან, იმ ქონებისაგან, იმ უფლებამოვალეობებისაგან, რაც მამკვიდრებელს გააჩნდა მის სიცოცხლეში მისი გარდაცვალების მომენტისათვის. სამკვიდროს იღებს მემკვიდრე იმის მიუხედავად, მემკვიდრეობა იყო კანონით მემკვიდრეობა თუ არდეთის მემკვიდრეობა. როგორც ვიცით, სამოქალაქო კოდექსი ორივე სახის მემკვიდრეობას ითვალისწინებს. მემკვიდრის მიერ სამკვიდრო მიღებულად ითვლება, როდესაც იგი სანოტარო ორგანოში შეიტანს განაცხადს სამკვიდროს მიღების შესახებ ან მასზე უარის თქმის შესახებ. იმ შემთხვევაში კი, როდესაც მემკვიდრე ფაქტობრივად ფლობს სამკვიდროს, ამ შემთხვევაში ნოტარიუსთან მისვლა და სამკვიდროს მიღების გაფორმება საჭირო არ არის და ჩაითვლება, რომ მან მიიღო სამკვიდრო. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ მემკვიდრე სამკვიდროს ნაწილის ფლობას შეუდგება, ესეც ჩაითვლება, რომ მან მთლიანი სამკვიდრო მიიღო. მემკვიდრეებს შეიძლება ეგონოს, რომ თუ ერთ-ერთი მემკვიდრე უარყოფს სამკვიდროს თავის ძილზე, ამ შემთხვევაში სამკვიდროს თავის ძილზე სხვა მემკვიდრეების სასარგებლოდ, ამ შემთხვევაში ეს აღნიშნული უარი ჩაითვლება ზოგადად უარად, თუმცაღა უარად სამკვიდროს მიღებაზე. თუმცაღა უარის თქმა სხვა მემკვიდრის სასარგებლოდ სინამდვილეში სულაც არ ნიშნავს სამკვიდროს მიღებაზე უარს, არამედ საქართველოს სამოქალაქო კოდექსი განსხვავებულად არეგულირებს ამ საკითხს და სამოქალაქო კოდექსში არსებობს ჩანაწერი, რომლის თანახმადაც თუ ერთ-ერთი მემკვიდრე სამკვიდროს წილის მიღებაზე უარს იტყვის სხვა მემკვიდრის სასარგებლოდ, ჩაითვლება, რომ მან არათუ უარი თქვა სამკვიდროს მიღებაზე, არამედ ჩაითვლება, რომ მან სამკვიდრო მიიღო. კანონით გათვალისწინებულია ბადა, ანუ კანონით გათვალისწინებულია ის ბადა, დავათაშიც მემკვიდრე უნდა ჩაეტიოს, რათა მიიღოს სამკვიდრო ან უარი თქვა სამკვიდროს მიღებაზე. საქართველოს სამოქალაქო კოდექსის თანახმად სამკვიდროს მისაღებად მემკვიდრეს აქვს ერთთვიანი ვადა, ხოლო მასზე უარი საქმნელად მას აქვს სამთვიანი ვადა. რაზეც ჩვენება პირველ ლექციაზე ვისაუბრეთ და ვთქვათ ამჟამად აღაშეხებით ამ საკითხს. თუმცაღა ვთქვათ, რომ სასამართლოს შეუძლია აღნიშნული ვადის გაგრძელება იმ შემთხვევაში, თუ არსებობს საპატიო მიზეზი. აღნიშნული ვადის ართვა კი იწყება იმ მომენტიდან, როდესაც მემკვიდრემ შეიტყო ან მას უნდა შეიტყო მისი მემკვიდრეს მოწვევის შესახებ. ხშირად მოქალაქეებს ჰგონიათ, რომ თუ ისინი არ დაფიქსირებენ თავის პოზიციას ნოტარიუსთან, ან როდესაც ისინი შეიტყობენ მემკვიდრეს მას მოწვევის შესახებ და ისინი არ დაფიქსირებენ თავის პოზიციას, მათ ხშირად ჰგონიათ, რომ ეს პოზიციის არ დაფიქსირება ნიშნავს უარის თქმას სამკვიდროს მიღებაზე. თუმცა საქართველოს სამოქალაქო კოდექსი განსხვავებულად არეგულირებს ამ შემთხვევას და ამბობს, რომ უარი აუცილებლად უნდა გაფორმდეს სანოტარო ორგანოში, თანაც იმ ვადაში, რა ვადაც არის კანონით
შემდეგ იმ მეზობლებ მემკვიდრეები აქტიური არ არიან ან არ იციან სამკვიდროს გახსნის შესახებ. ზუსტად არ არის ცნობილი სამკვიდროს შემადგენლობა, მემკვიდრეთა რაოდენობა და ასე შემდეგ მსგავსი სხვა დეტალები. ასეთ შემთხვევაში საჭირო ხდება ზომების მიღება სამკვიდროს დასაცავად. რათა არ მოხდეს სამკვიდროს განადგურება, სამკვიდროს გაფუჭება და ასე შემდეგ. აღნიშნულის გამო კანონი დადგენილია, რომ ადგილზე არყოფი მემკვიდრეების სანდერძო განაკისრის მიღება და სხვა საჯარო ინტერესების დასაცავად სამკვიდროს გახსნის ადგილის მიხედვით ნოტარიუსი თავისი ინიციატივით დაინტერესებული პირების ანანდეძის აღმასრულებლის განცხადებით იღებს სამკვიდროს მიღებისათვის სამკვიდროს დასაცავად აუცილებელ ზომებს, რაც გაგრძელდება ყველა მემკვიდრის მიერ სამკვიდროს მიღებამდე ან სამკვიდროს მისაღებად დადგენილი ვადის გასვლამდე. სამხალხო კოდექსის 1427 მუხლით დადგენილია, რომ მემკვიდრეს გამოცხადებას არ დაელოდება და სამკვიდროს ფლობას არ მართოს შეუდგება უფლება არ აქვს დამკარგოს სამკვიდრო. სამკვიდროს გახსნიდან 6 თვის გასვლამდე ან სამკვიდრო მოწმობის მიღებამდე მემკვიდრეს შეუძლია სამკვიდროდან გასწიოს ის აუცილებელი ხარჯები, რაც აღნიშნული სამკვიდროს დასაცავად არის საჭირო. ასეთ შემთხვევაში სანოტარო ორგანო ნიშნავს სამკვიდროს მართვას. მართველი დაინიშნება მაშინას, აგრეთვე მაშინას, როცა სამკვიდროს ტერიტორიის მიერ წარდგენილია სარჩელი. მართველი არ დაინიშნება, როდესაც თუნდაც ერთ-ერთი მემკვიდრე, მართველი არ დაინიშნება იმ შემთხვევაში, როდესაც თუნდაც ერთ-ერთი მემკვიდრე მიიღებს სამკვიდროს, ან თუ დანიშნული არის ანდერძის აღმასრულებელი. მართველს უნდა მიეცეს უფლება, რომ სამკვიდროდან გაძიოს მხოლოდის ხარჯები, რაც სამკვიდროს დაცვასა და მართვაზე არის აუცილებელი. იმისათვის, რომ სამკვიდროს მიღება სამემკვიდრეობის გადასვლა რაიმე ფიქსირდებოდეს და რაიმე დოკუმენტი არსებობდეს ამისათვის და ანდერძის გადასვლა პაპირზე ლეგალურად იქნებოდეს, ალბათ გამოთანხმებით, რომ საჭირო არის კონკრეტული დოკუმენტის არსებობა, რაც ამას დაადასტურებდა. საქართველოს კანონმდებლობაში ასეთ დოკუმენტად გათვალისწინებული არის სამკვიდრო მოწმობა, რომელსაც გასცემს ნოტარიუსი. უფრო კონკრეტულად კი სამკვიდროს უფლების მოწმობა არის დოკუმენტი, რომელიც წარმოადგენს მასში მოხსენებული პირის მიერ სამკვიდროს მიღების ფაქტს და სამართლებრივ ძალას კარგავს იმ შემთხვევაში, თუ გაუხდა სასამართლოს მიერ. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ სამკვიდრო მოწმობას გასცემს კანონით მინიჭებული უფლების სტატუსი ნოტარიუსი და მისი გაუქმება შესაძლებელი არის მხოლოდ სასამართლოს მიერ. მემკვიდრეებად მოწვეულ პირებს შეუძლიათ სანოტარო ორგანოში მოითხოვონ სამკვიდროს მოწმობა. სამკვიდროს მოწმობა ეძლევათ მემკვიდრეებს სამკვიდროს გახსნიდან 6 თვის გასვლის შემდეგ, ანუ იმ ვადის გასვლის შემდეგ, რასაც კანონმდებელი ანიჭებს მემკვიდრეებს, რათა მიიღონ სამკვიდრო. კანონი ადგენს ამ თვიან ვადას, რომლის განმავლობაში მოწმობის გაცემა არ შეიძლება. ანუ უნდა დაემატებოდეს ამ ვადის გასვლა და ამის შემდეგ გასცეს სამკვიდრო მოწმობა. თუმცა სამკვიდრო მოწმობის გაცემის და მემკვიდრეთა მიერ ამ მიღების ვადა საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული არ არის. თუმცა არის გამონაკლისიც, როდესაც 6 თვეზე ადრეც არის შესაძლებელი სამკვიდრო მოწმობის გაცემა. ეს ხდება იმ შემთხვევაში, თუ სანოტარო ორგანო შემოიპოვება ისეთი ცნობა, რომლის თანახმადაც მოწმობის მომხრომ პირთა გარდა არ არსებობს სხვა მემკვიდრეები.
სამკვიდროს გახსნის შემდეგ, მაგრამ მან ვერ მოასწრო სამკვიდროს მოწმობის აღება, ამ შემთხვევაში სამკვიდროს მიღების უფლება გადადის მის მემკვიდრეებზე. სამკვიდრო მოწმობა ქონებაზე, რომელიც დარჩა თავდაპირველი მემკვიდრის გარდაცვალების შემდეგ, სამკვიდრო მოწმობა მიეცემათ მემკვიდრეებს, რომელმაც მიიღეს სამკვიდრო. ესე იგი, მარტივად ვთქვათ, მემკვიდრეებს, რომლებიც ფაქტობრივად ფლობენ და მართავენ სამკვიდროს, ან შეიტანეს განცხადება სამკვიდროს მიღების შესახებ. მოწმობის მისაღებად მემკვიდრეებმა უნდა წარადგინონ სამკვიდროზე უფლების დამადასტურებელი მტკიცებულებანი. კანონის მემკვიდრეობის შემთხვევაში სამკვიდრო მოწმობა, სამკვიდრო მოწმობის გაცემისას ნოტარიუსი ამოწმებს მემკვიდრეობის გარდაცვალების ფაქტს სამკვიდროს გახსნის დროსა და ადგილს, მემკვიდრეებთან იმპირების ნათესაურ ან ნათესაურ ან სხვაგვარი ურთიერთობის არსებობაზე, იმ ქონების შემადგენლობას, რომელიც უნდა აისახოს მოწმობაში. ანდერძით, მემკვიდრეობისას სამკვიდრო მოწმობის გაცემის დროს, გარდა ზემოთ აღნიშნული ჩვენგან მითითებულისა, ნოტარიუსი ამოწმებს ანდერძის არსებობას, ალბათ იმ პირთაწვეს, რომელსაც უფლება აქვს სამკვიდროს წილზე და ასე შემდეგ. არასრულწლოვანმა და ქმედულმა მემკვიდრის სახელზე სამკვიდროს მოწმობის გაცემის შესახებ ნოტარიუსი აწყობინებს მეურვეობის და მზრუნველობის ორგანოს, ამ უკანის მას აღნიშნული შეწყობინება ხდება სამკვიდროს მოწმობის ასლის დაზიანებით სამკვიდროს გახსნისა და ამ აღნიშნული პირების მემკვიდრეს მოწმობის შესახებ ასხნავებს ასეთქვა სამკვიდრო მეურვეობის და მზრუნველობის ორგანოს. დავებს სამკვიდრო მოწმობასთან დაკავშირებით განიხილოს სასამართლო, ანუ მხოლოდ სასამართლოს აქვს საქართველოს კანონით მინიჭებული ის უფლებამოსილება, რომ აღნიშნულ სფეროში წარმოშობილი დავები განიხილოს. ეს იყო მოკლედ ჩვენი თემის შესახებ. დიდი მადლობა გიხდით ყურადღებისთვის და გემსჯობებით.